ბაგა ბაღს დღეს ახალი შენობა შეემატა. ტერიტორიაზე 200 კვადრატული მეტრის უფუნქციო შენობა იყო, რომელიც ახლა ბაღის საკუთრებაში გადავიდა. ნაგებობა 120 ბავშვზეა გათვლილი და ბაღს 4-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვებისათვის განკუთვნილი სამი ახალი ჯგუფიც დაემატა. ახალ შენობაში სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისათვის მოეწყო რესურს ოთახიც, სადაც სპეცპედაგოგი ინდივიდუალურად უზრუნველყოფს ინკლუზიურ განათლებას. მე-16 ბაღა ბაღში დავით ნარმანია და მისი მოადგილე ალოდა გოგლიჩიძე იმყოფებოდნენ. საკმაოდ სწრაფ ტემპში ვმუშაობდით იმისათვის, რომ მოგვესწრო და გაგვეხსნა დღეს ეს საბავშვო ბაღი. ყველაფერი გეგმა გრაფიკის მიხედვით გაკეთდა და ძალიან ხარისხიანად არის გაკეთებული. ვაგრძელებთ ასევე აქტიურ მუშაობას იმისათვის, რომ სხვა ოჯახები და სხვა ბავშვებიც გავახაროთ. მე-16 ბაღი მიიღებს უკვე 700 ბავშვს, ანუ 580 გვქონდა და აღნიშნული ფართით დაემატა 120 ბავშვი. ჩვენ ამით შევძელით 70% მოთხოვნის დაკმაყოფილება. მსგავსი ღონისძიებების, მსგავსი ფართების ათვისება ასევე გრძელდება სხვა ბაღებშიც, ვინაიდან მოთხოვნა არის ძალიან დიდი. ეს ის 120 ბავშვია, რომელიც 2 და 3 წელია ელოდნენ საბავშვო ბაღში მოხვედრას. აი დღეს დადრა არაჩვეულებრივი ნანაკრი დღე და ჩვენი პატარები აჟრიამულებენ ამ კედლებს.